Raya წარმოგიდგენთ. Karelshi მომხდარი ავტოავარიის შედეგად მიკროავტობუსის მძღოლი და წიმჯდომი ორი მგზავრი დაიღუპა. Თავდაპირველად ყველა დაშავებული ქარელის საავადმყოფოს ქირურგიულ განყოფილებაში მოათავსეს. Განსაკუთრებით მძიმეა 22 წლის ახალგაზრდის მდგომარეობა, რა გახდა ზუგდიდი თბილისის სამარშრუტო მიკროავტობუსის ავარიის მიზეზი, შინაგან საქმეთა სამინისტრო განცხადებას ხვალ გაავრცელებს. Karelshi მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად სამი ადამიანი გარდაიცვალა, ცხრა კი მძიმედ დაშავდა. Ავტოსაგზაო შემთხვევა დაახლოებით დღის 3 საათისთვის მოხდა. Სამარშრუტო ტაქსი, რომელიც ზუგდიდიდან თბილისის მიმართულებით მოძრაობდა, წინასწარი ინფორმაციით გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა და ხეს შეეჯახა. Მძღოლი და წიმჯდომი ორი მგზავრი ადგილზე დაიღუპა. Დაღუპულები გორის პროზექტურაში გადაასვენეს, დაშავებულების ნაწილი ქარელის, ნაწილი კი თბილისის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. Ავტოსაგზაო შემთხვევის გამო მოყვანილი იქნა 9 პაციენტი ჩვენს კლინიკაში. Მრავლობითი ტრავმებით ექიმების ინფორმაციით, რამდენიმე პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, აღენიშნებათ ლავიწისა და კიდურების მოტეხილობები. Ორი არის უკიდურესად მძიმე, ერთი შეიყვანეს საოპერაციოდ, მეორე რეანიმაციაშია. Დანარჩენ შვიდს აქვს მოტეხილობები ლავიწის კიდურების. Ავარიის მიზეზების დასადგენად გამოძიება მიმდინარეობს. Მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ განცხადებას ხვალ გააცელებს. Karelta მომხდარი ავარიის შედეგად დაშავებულები კატასტროფის ცენტრმა თბილისის საავადმყოფოებში გადმოიყვანა. Ჩვენი გადამღები ჯგუფი, ეგრეთ წოდებულ მიხაილოვის საავადმყოფოსთან იმყოფება. Გურამ როგავა ესაუბრა ექიმებს. Გურამ, რამდენი დაშავებული იმყოფება მან და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა? Am დროისთვის ბოლო 1 საათის განმავლობაში წმინდა მიქაელის მრავალპროფილურ კლინიკურ საავადმყოფოში 3 პაციენტი გადმოიყვანეს. Როგორც ექიმები აცხადებენ, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. Აღინიშნებათ ქალატვინის ტრავმა, მათ შორის ერთ თავის ტვინის შერყევა და მეორე პაციენტს თავის ტვინის დაჟეჟილობა. Ორივე პაციენტის მდგომარეობა ამ ეტაპზე არის სტაბილური. Რაც შეეხება მესამე პაციენტს, ის მოგვიანებით შემოიყვანეს, თუ რამოდენიმე წუთი რაც ჩვენს კლინიკაში მოვიდა და ამჟამად უტარდება მას გამოკვლევები, რის შემდგომაც უკვე დაზუსტდება მისი დიაგნოზი. Ამ ეტაპზე სამი პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილური. Შედარებით უფრო საყურადღებო არის მეორე გოგონა, რომელსაც თავის ტვინის დაჟეჟილობა აქვს. Ამ ეტაპზე არც ერთი პაციენტს არ აღინიშნება ის დაზიანება, რომელიც სიცოცხლესთან შეუთავსებელია. Განსაკუთრებით მძიმეა ერთ-ერთი პაციენტის მდგომარეობა, რომელსაც სწორედ ამ წუთებში ელოდებიან კლინიკა ტრავმატოლოგში. Რაც შეეხება სხვა დაზარალებულებს, მათი გადმოყვანა დედაქალაქის სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში მომდევნო რამდენიმე საათის განმავლობაში მოხდება. Დიდი მადლობა გურამ როგავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში და დღის სხვა თემების შესახებ შეხვედრა, რომელიც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დაუგურულებისთვის წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. Ასე აფასებენ ექსპერტები ილია მეორის და ვლადიმერ პუტინის 23 იანვარს დაგეგმილ აუდიენციას. მათი პირველი შეხვედრა აგვისტოს ომის შემდეგ შედგა. Რამოლოდინია საქართველოში მნიშვნელოვანი ვიზიტის წინ ლევან ჩუგოშვილი არკვევდა.